არა ვიზუალურადაც წინაც ხელი მომწონს უკეთდა არ ფუნქციას არც გვერდი აი ეს მომწონს მანქანაზე აი ეს Mercedes-ი ამ მანქანა ამ მანქანაზე ბევრი არის ვიცით რომ არის ჰიბრიდული ძრავით არ აქვს სპორტ რეჟიმი მარტო ეს დეშ ჩაგდებს იარე რამდენიც გიქდა მოცულობის საწინააღმდეგო გვაქვს ანუ შეგვიძლია თოვლშიც წავიდეს თუ კარგი საბრძოლო გვაქვს არ აქვს დაბალის კაროცა დავიდეთ ვუიდა კედელი თუ რამე დავკროგოთ თუ არა ვერ ავალთ აქ რაღაც შლაგბაუმია ბოლომდე ვერ შეგიხარ რა უბრალოდ აი აქ ადიხარ დაძვებდი მათი მაგათ ვერ ახლა წესს вот реально да დაბლას წავიდეთ ისე ძრავი ესე არ ვიცი კონკრეტულად ამ მოდელზე რამდენია რა ძრავი აქვს მაგრამ ეკნება ჩემი აზრით 2 ან 2 და 5 მაქსიმუმ რა ჰიბრიდია და მაგაზე მეტი ძრავი არ მგონია არ ქონდეს უფრო რატომღაც 2-ს ვფიქრობ და გადავამოწმო მე მაინტერესებს ჰიბრიდული ძრავი არის Toyota Camry რაც აქ ზეთი აქვს წყალია იმის შუშების საწმენდი ეს რაღაც სითხეა არ ვიცი ეს შენ არ იცი ეს რა არის ეს ძალიან ვერ ვყვები მანქანებში ყოველ დეტალი არც მე ვიცი ეს რა კარგად არის დახურებული შენი მოწყვეტი. ეს რა ცხელია, ნახე ხელი აქვს გადახაზული, არ დაადოთ ეს ცხელი. და შენო. ძრავი საწერია რამდენი? არ წერია რამდენი აქ. ჰიბრიდული ძრავია, უბრალოდ ეგ აწერია და რა ვიცი, მე ვფიქრობ რა 2 ან 2 და 5 რა, მეტი არ ექნება. ესეთი თავსახური მოხადე, ჩახედე, პროსტა ფორმალურად. იმების მოხდა შეიძლება გამოსულა. ხო. წყალი არასხია ბევრი აქ. ისეთი. ეს ამოვიღოთ. იცი რა, ასეთ შემოწმება. ვეღადავია, რა ეს არ შეიძლება. ადად წერის კომენტარებში. რა? რასაც არ ამოწმებს. ხარა ვიზუალურადაც მე მომწონს, ან წინაც ხელი მომწონს უკეთდა, არ მომწონს არც გვერდი.
მომწონს რა, წინ ხედავს და გვერდები და უკან არ მოდის, აი ხა საბარგულს გაქენა. ჩამოკაჩა რაღაც ახალი არა ბუქსერის ნუ ბუქსერის რაღაც არის რა ხო ეს რაღაც საბარგული აქვს აქ თუ ქუშს დავაჭერთ სიდენიებ მე მგონი იკეცება აქედან არ ვიცი ზუსტად და ხარ და დავაჭერთ საბურავები საბურავები არ ვიცი გამოსავლის არის თუ ზაფხულის არა მე მგონი ორივე ერთად უნდა იყოს სავარაუდოდ სამხარზაფხულის ალბათ დისკებიც რა ნორმალი ნახე რა კარგია აი ამ საბურავს დასამატებელი აქვს აი დავჭით ხო ლუკიც აქვს საფხულში შეგვიძლია გავხსნით აი მე რა კაი გავიყინ აქ რა ხდება ახლა აქ ის აქვს რა ქვია ევადი ის აქვს თანამას ისეთი ხატები რა თქმა უნდა ყველგან როგორც ყველა მანქანაში აქაც ესეთი ევადი აქვს ესეც აქაც შეგიძლია რაღაცები ჩაალაგო აქ ორი ჭიქისთვის განთავსებული აქაც შეგიძლია რაღაცები ჩაალაგო აი კაბელიც თავს აქ ტელეფონს შეგიძლია დატენო პირდაპირ აქედან აერთებ აქედან შეერთებ და კომფორტია აქვე დევს ისიც დამტენიც და ეს კიდე რა ვიცი რაღაც კაბელი არა უშავს თან გადავაკეთე